იქნებოდა, იმიტომ რომ თუ გადახედავთ თქვენ სოციალურ ქსელს, რომელიც საკმაოდ საინტერესო სარკია ჩვენი დღევანდელი ყოფისა, ნახავთ, რომ საზოგადოების ის ნაწილი, სწორედ რომელიც მზად არის დღეს ამ ქვეყნის პოლიტიკური ოკუპაციისთვის კვლავ, სწორედ ის ნაწილი გახლავთ საზოგადოებისა, რომელიც თავს მიიჩნევს ნამდვილ ჭეშმარიტ მართლმადიდებლად, ეკლესიის წევრად, თავს მიიჩნევს როგორ გითხრათ მრევლად, აი ეს რეალობა გვაქვს სამწუხაროდ და ის რომ რა არის ჭეშმარიტი რწმენა, რატომ შერაცხა ილია ჭავჭავაძე ეკლესიამ წმინდანად, იმიტომ რომ ილია ის ადამიანია, რომელმაც ის ქართველია, რომელმაც თქვა, რომ მიწაზე ღვთათ მოუწია მარტო მამული და რომ მიწაზე ღმერთი ეს არის მამული და როგორც ღმერთის ერთგულება, ასე მამულის ერთგულება არის მნიშვნელოვანი, რომ ეს არის სწორედ ქართველის დანიშნულება, ეს არის მისი ამ ქვეყნად ყოფნის ანიც და ხოეთ, აი ეს რომ ეკლესიას უკეთ აეხსნა ამ ხალხისათვის, ჩვენი ეკლესია რომ არ იყოს გაჯერებული რუსი წმინდანების შესახებ შეთხსული მითებით და თან საბჭოთა პერიოდში გაჩენილი და ქართველმა მრევლმა არაფერი იცოდეს მთაწმინდელების შესახებ, წარმოდგენა არ ჰქონდეს პეტრე იბერზე, რომელსაც ეკლესიაც კი აღარ ახსენებს საერთოდ, წარმოდგენა არ ჰქონდეს, რა ვიცი, ისეთ მოღვაწეებზე, მე არ ვიცი სადმე რომელ ეკლესიაში დღეს მისულ ქართველს თუ ხდება გრიგოლ ხანძთელის ხატი, რომელიც იყო საოცარი მოღვაწე ქართული ეკლესიისა და ამ ქვეყნის მოღვაწე, ხო? აი ეს ყველაფერი ასე რომ არ ყოფილიყო. დღეს ნებისმიერმა ქართველმა მრევლის წევრმა გაცილებით მეტი იცის სერგი რადონეჟელზე, მატრონუშკაზე, გაცილებით მეტი სერაფიმე საროველზე, რა საკვირველია და ეს ხომ არ არის მხოლოდ საბჭოთა პერიოდი, ეს არის ეხლა აი გუშინდელი ჩვენი წარსული, ხო? აი ამ თავისუფლების პერიოდში, ხო, როდესაც თითქოს პოლიტიკური ოკუპაცია დასრულებული იყო, იმ პერიოდში ჩვენი ეკლესიის, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის შედეგი, ხო? შედით ნახეთ, რას ქადაგებენ მღვდლები პირდაპირ ამბიონებიდან მოუწოდებენ იმას, რომ რუსეთი არის სიწმინდე, რუსეთი არის მართლმადიდებლობის ციტადელი, მართო სრულად რომ რუსი, უკრაინელი და ბელორუსი ხალხისგან უნდა შეიქმნას ერთი დიდი მართლმადიდებლური სახელმწიფო. აი ეს ფსევდორელიგიურ პოლიტიკური მოძღვრება, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ფეხმოკიდებულია ჩვენ ეკლესიაში, არის სწორედ მენტალური ოკუპაციის ერთ-ერთი იარაღი. და აი იმიტომ არის, რომ აი ეს ზნეობრივი პარადიგმა, რომელშიდაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ეს არის თავი და ბოლო ჩვენი ქვეყნის უბედურება.